Лейбористული партия ქართულ ოცნებას საარჩევნო კამპანიისათვის ერთლარს უგზავნის. Партиის პოლიტიკურმა მდივანმა გიორგი გუგავამ სიმბოლური თანხა ქართულ ოცნებას დავით საგანელიძის განცხადების საპასუხოდ შესწირა. დავით საგანელიძემ განაცხადა, რომ საპრეზიდენტო კამპანიაში ქართული ოცნება ზუსტად იმდენ ლარს დახარჯავს, რამდენის მოზიდვასაც კანონიერი გზით შეძლებს. Მან ასევე იმედი გამოთქვა, რომ საარჩევნო ფონდს ფინანსურად მოსახლეობაც დაეხმარება. ჩვენ გვინდა გამოვახმაუროთ ამ განცხადებას და გაღლეტილებს ჩვენის მხრიდან ერთი ლარი გაუგზავნოთ. აი ამას გაუგზავნით აუცილებლად მათ ოფისში. ეს არის მოსახლეობის დაცინვა და აბუჩა დაგდება. ეს არის ის ხალხი, რომლებმაც სამთვის განმავლობაში 20 მილიონამდე პრემია დაირტყეს. პარტიული დაფინანსება გაიორმაგეს, რომელიც შეადგენს რამდენიმე მილიონს და დღეს მათგან დაჩაგრულს, მათგან წართმეულ, მართლაც გამათხოვრებულ მოსახლეობას თხოვენ ფულს.